აგუსტიკური საკრავებისთვის დაწერილი მუსიკის პრემია ერევანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის 100 წლის იუბილისადმი მიძღვნილი ღონისძიებების ფარგლებში კონსერვატორიის პედაგოგები თანამედროვე აკადემიური მუსიკის პრეზენტაციას გვთავაზობენ. ჯორჯიან მოდერნ, ასე ქვია მუსიკალურ ანსამბლს, რომელშიც 7 ინსტრუმენტალისტი გაერთიანდა თანამედროვე კომპოზიციების მუსიკალური ნაწარმოებების პრემიერასთან ერთად 4 აპრილს დაგემლილ სახამოზე კლასიკური მუსიკის შედევრებიც აჟღერდება. კონსერვატორიის 100 წლისთავი აღინიშნება ყოველი წუთით ყოველ კლასში. და შემდეგ რაც თბილისის კონსერვატორიაში მუსიკის პირველი ნოტები გაისმა საუკუნე გავიდა. ვანო სარაჯიშვილის სახელმწიფო კონსერვატორია საიუბილეო წელს სხვადასხვა ღონისძიებებით ხვდება. წლის ბოლომდე კონსერვატორიის დარბაზები ცნობილი მუსიკოს, შემსრულებლებისა და სტუდენტების არერთ საღამოს უმასპინძლებს. იმის განცდა რომ 100 წლის გახდა ეს პირველი სასწავლებელი, პირველი უმაღლესი სასწავლებელი კავკასიაში, მართლაც ყოველ ჩვენგანს რაღაც განსაკუთრებით აქვს. პირველმა ის არის ყოველთვის საზე იმოდა განსაკუთრებული დღე, გალა კონცერტით, ამისთან ერთი-ორი კონცერტი კიდევ მოსდევს მაისის განმავლობაში. თანამედროვე აკადემიური მუსიკა აკუსტიკური და ელექტრონული რითმებით, კლასიკური მუსიკის ინსტრუმენტალისტები ახალი მუსიკალური კულტურის პოპულარიზებისთვის გაერთიანდნენ. 7 ინსტრუმენტალისტი სიახლის სურვილმა გაერთიანა. საქსაფონის, ფორტეპიანოს, ჩელოს, ვიოლინოსა და ელექტრონული მუსიკის იდეალური სინთეზისთვის ახლა რეპეტიციას გადიან. მათი მხრიდან ეს ერთგვარი ექსპერიმენტია. პრეზენტაცია კონცერტით ანსამბლი ჯორჯიან მოდერნი კონსერვატორიის 100 წლისთავისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს უერთდება. ეს მუსიკა რაღაც არის, რაღაც არ ყოფნის, რაღაც კიდე ახალი, რაღაც შინაგანად რაღაცას გთხოვს კიდე. ეს ედვარი, ესე ვთქვათ, ექსპერიმენტებით არის. მელოდიური და ჟღერადი მასალა მთლიანად აუდიო ფაილების სპექტრულ ტრანსკრიფციებზე აგებული. იმ განუსაზღვრელი შესაძლებლობების მიუხედავად, რასაც ახლა ტექნოლოგია გვთავაზობს, გადამწყვეტი მაინც ინსტრუმენტალისტია. თუ დააკვირდებით თქვენ ფორტეპიანოს განვითარების ისტორიას, მას ხავდა წინამორბედები, კლავიშიანი საკრავები, ჰარფსიკორდი, ანუ კლავესინი, კლავიკორდი, მე იყო ფორტეპიანო, შემდეგ იყო სინთეზატორი, იცით, და ეხლა უკვე ესეც კლავიშებია, ხო? ანუ შეიძლება ითქვას, რომ ლეპტოპი არის კლავიშიანი საკრავების განვითარების კიდევ ახალი ეტაპი. აკუსტიკური საკრავებისთვის შექმნილი მუსიკა კონსერვატორიის დიდ დარბაზში 4 აპრილს შესრულდება. ნაწარმოებები კი, რომელსაც მუსიკოსები შემოგთავაზებენ, კონსერვატორიის კომპოზიციის მიმართულების პედაგოგებმა სპეციალურად ამ კონცერტისთვის დაწერეს. თანამედროვე კულტურის რითმებთან ერთად ვებერნის, ბერიოს, ქსენაკისის, რაიხისა და პიარტის მუსიკის მოსმენაც იქნება შესაძლებელი.